Tamaris დასახლებაში ეგრეთ წოდებული დევნილების უბანში მცხოვრებლები მავნე მწერების სიმრავლეს უჩივიან. Მოსახლეობის თქმით დაახლოებით ხუთი დღეა კორპუსში მცირე ზომის შავი ჭიები მრავლდება, რომლებიც განსაკუთრებით საღამო საათებში აქტიურდებიან. Წერების რაოდენობა იმდენად დიდია, რომ კორპუსის კედლებს მთლიანად ფარავს. Ადგილობრივთა თქმით, მათ ქალაქის მერიის შესაბამის სამსახურებს არაერთხელ მიმართეს, თუმცა ფაქტს რეაგირება არ მოყოლია. Მავნებელთა რაოდენობა კი უყურადღებობის გამო დღითი დღე იზრდება რამდენიმე ოჯახმა, წერები უკვე ბინებში, ფანჯრებსა და აივნებზეც დააფიქსირა. Ადგილობრივები შიშობენ, რომ წერები ჯანმრთელობისთვის საზიანოა ბათუმის მერიის პოზიცია ჩვენს მომდევნო გამოშვებაში. Საღამოს, უფრო გვიან, საათის 8-ზე, 9-ის, 9 საათზე გამოდიან, თელ კედლებს ედებიან, ფანჯრებში შემოდიან და ვერ დავადგინეთ, საიდან მოდის ეს მინდვრიდან მოდის, ბალახებიდან მოდის თუ ყვავილებიდან. Ადრე არ იყო, ცუდი სუნი აქვს, ძალიან ცუდი სუნი და ვერ გებულობთ, რისგანაა ეს საიდან მოდის და რა მავნებლობა მოაქვს, შეიძლება რაღაცა ვირუსი ან რაღაცა არ გამოდიან ზევითაც. Ძალიან საშიშია, საჭმელზე რააცა ბავშვებმა რა არ მოეწამნონ, ძალიან გვეშინიათ ჩვენც. Რა უნდა რამე უნდა იქნას ამის საშველი, რომ მოწამნონ რაღაცა.